Χεντάργε. Τπίλης ελιχάρ. Σενς τπίλης. Μζής χιουάτ γαδά εκάργε. Κόρτσινε βισίν. Χεντάργε. Σουίλη γεκολά. Χεντάργε. Χεντάργε ρωτσα μοίτσγεν. Ρωτσα μοίλχεν χεντάργε. Λέλος γαϊτάν. Χεντάργε. Κάργ λέξ ροντάτσερ. Χεντάργε. Του ვერ დაწერერა უშის. Ნურც რა სიდარდეს მეტად. ხის დარგვა ხო შეგიძლია. შენ ზადექი და ხედარგე რა. გული მტკივა. რომ თქვა ცივად ცოტა უხერხულია. გული ახლა ყველას ტკივა. ყველას, ვისაც გული აქვს. ჩუ ხომ ხედავ წრფელ ქვეყანას უფრო დიდი წყლული აქვს. გულიც უფრო ტკივა. მაგრამ ხმას არ იღებს სრულიად. ჩიტი გალიაში რჩება, თუ მძღია აქვს გალია, რა თქმა უნდა ყველა კვდება. ყველა ვინც ცოცხალი, ყველა მიდის, როგორც ხედავთ. რადგან ყველას გული აქვს. ალბათ დიდხანს აგდარჩენ. ცოტა უხერხულია. ჩვენი სტანა ბედნიერი. განა არის სადმეერი. ძიმე ყალნით. ლამას ფალნით. მორთული და მშვენიერი. უწყინარი, უჩივარი. კედრეკილი მადლიერი. უშფოთველი, ქვემძრომელი, რიგიანი, წესიერი, ყოვლად მთმენი ვით ჩორცხენი. ნახედნი და ღონიერი. ჩვენი სტანა ბედნიერი განა არის სადმეერი. ყველა უნჯი, ყველა მუნჯი, გულჩვილი და ლმობიერი, თვალაბმული, თავაკრული, პირს ლაგამი ზომიერი, ყველა ყრუი, ყველა ცრუი, ჭკვა დამჯდარი, გულხმიერი, მცირე, დიდი, ყველა ფლიდი, სოღლუტი და მანგიერი, ჩვენი სტანა ბედნიერი განა არის სადმეერი. ტვერწაყრილი, თავდახრილი, ყოვლად უქმი, უდიერი, უსხუდონი, გზამრუდონი, არ გამტანი და ცფიერი, მტრის არ მცნობი, მოყრის მგმობი, გარეთ მხდალი, შინ ძლიერი, არის მქონე, არის მცოდნე, უზრუნველი, დამშიერი, ჩვენი სტანა ბედნიერი კიდევ არის სადმე ერი. ქართული ზეცა, ქართული ზვარი, მტკვარი მხრიე და მტკვარი ანკარა, ჩემი თბილისი და ფიროსმანი, არ ვიცი ასე რამ შემაყვარა. გადმოფრენას ეს ყორანი მადათოვზე აპირებს, გაანათებს რესტორანი, ტივებიან ნაპირებს, ასე მიდის ეს ზამთარი, სიზმარვით მდევარი, ასე რეკავს საზანდარი, უქმი შემაქცევარი, რომ ისმოდეს საიათნოვას დაჟანგული ჰანგები, მიეთოვოს, მოეთოვოს კედლებს ფარშავანგები, რომ წავიდეს ეს ზამთარი, სიზმარივით მდევარი, რომ რეკავდეს საზანდარი, უქმი შემაქცევარი, ოცნებაო, ჩემო ძველო, ვართ ღამეთა მთეველი, კიდევ ბევრი სადღეგრძელო დაგვჭა დაულეველი, რუსთველის პროსპექტზე სიარული, ნუ მომიშალოს ღმერთმა, ვიყო მუდამ ასე მხიარული, ქართველი პოეტი მერქვას, პურის ნატეხი და ერთი ლიტრა ღვინო სიმდიდრე ჩამითვალეთ. თუმეტი ვინატრო ანეს ვითაკილო, ვერ უნახო სამოთხის მთვარე, მხოლოდ დრო და დრო დამარეტიანოს ქაშვეთის შემოხედვამ, რუსთველის პროსპექტზე სიარული, ნუ მომიშალოს ღმერთმა. მიყვარს თბილისო, დასაფიცარო, შენი ცა, შენი მიწა ქართული, შენი საღამო, შენი ცისკარი, მთები დარაჯა წამომართული, ნუ დაუჯერებს ღაპრად მოთხრობილს, მაგრამ ეს ლექსი არის ნამდვილი. მე დაჭრილი ვარ როგორც ხოხობი და თბილისში ვარ ჩამოვარდნილი. მე ისე ლექს რა გამაბედვინებს, თუ გულში ტრფობის ქარი არაქრის, მიწას ჩამს ყველა ჯალალედდინებს, მიწა კვლავ წყინავს თბილის ქალაქის და დილით, მზე რომ გააღებს ცისკარს, ერცხის ჩემკენაც გამოაგზავნის, მე მზის სხივის და თბილისის ხნის ვარ. მეც გაჩენილი ვარ გორგასალის, მეც არ უჯერებს ღაპრად მოთხრობილს, მაგრამ ეს ლექსი არის ნამდვილი. მე დაჭრილი ვარ როგორც ხოხობი და თბილისში ვარ ჩამოვარდნილი.
სიმდიდრის ხვეჭა ხორცზე ზრუნვა დევნა ქარის. მათ ხო ვარი ხარ თუ მოკვდავი მეფური გვარის, უმჯობესია მოიხვეჭო ღვთიური მადლი, თორემ მოკვდები უმალ შეგჭამს ჭია და მატლი. მოიმკი იმას, რაც დასთესე უფლის წიაღში, ზეცად მიითვლი რაც შესწირე ეკლესიაში, შენია მხოლოდ მოწყალებით რასაც გაიღებ, ქარის მოტანილ სიმდიდრეს კი ქარი უწაიღებს. ად ხვედრი კაცსა ბანოვანო პირუ მტკიცობას, თუ ემდური შენ ტრფიალისა ცვალებად გრძნობას, რომ არ გემსჭვალვის საუკუნო ტრფიალებითა, ჰგავს არ პასუხცემ შენმა სულით მშვენიერითა, სილამაზეა ნიჭი მხოლოდ ხორციელების. დავით ყვავილი თავის დროზე მსწრაფლად დაჭკნების, აგრეთვე გული მხოლოდ მის და შენ ამ შწვალები ცვალებადია, წარმავალი და უმტკიცები. შვენიერება ნათელია ზეცით მოსული, რომლით ნათდება ყოვლი გრძნობა, გული და სული და კაცსა შორის, ვით კერძო საღვთაებობისა, რად გრწამს არ იყოს საუკუნე მადლ ტრფობისა. თვით უკვდავება შვენიერსა სულში მდგომარებს, მას ვერც შემთხვევა და ვერც ხანი ვერ დააბერებს, მხოლოდ კავშირი ესრეთ სულთა შობს სიყვარულსა, ზეგარდმო მადლით დაუხსნელად დამტკიცებულსა. მხოლოდ მათ შორის არის გრძნობა ესთ სანუკველი, რომ მის უტკბილეს არც თუ არის სასუფეველი, მას ცისასხივით აცისკროვნებს მშვენიერება და უკვდავებით აგვირგვინებს ჭეშმარიტება. შენი ყელი, ამბობენ რომ შენი სწორი ყელი, ლერწამია შარბათისა ძველი მაშრი ყელი. არა უფრო ამსგავსებენ რას, არ ვიცი თუ რას, მარმარილოს ცისარტყელას თუ სადაფის სურას. აი მე კი გამოძებნი სურაც ჯერ არ ყოფილს. შენი ყელი მე მახსენებს გედის ათლილ პროფილს. ორჯერ გნახე და ორჯერვე ისე ავკეკულცდი, რომ ბუნებრივ სიკვდილს ჩემო რა ვქნა, აღარ ვოცდი. სურს კი მზირო და ამ ზერით გაგარჩიო სხვაში, რომ გავქვავდე როგორც ბუზი მარგალიტის ქვაში. აი ახლაც თეატრში ხარ და თეატრის სკამებს შენი ყელის არემარე მორცხვა და კამკამებს ისე ნაზად აძლევს სალამს ყველას, რომ წარბების მათრახებით ხატავ ცისარტყელას. და ლოგნედის ორი მინა ისე ხარბად მზვერავს, რომ არ ვიცერით გაუძლო მაგ ჯადოსნურ მზერას. ისე შვენის მძივ გულქან და ყელზე მონართავი, რომ ახმეტა, მე შენს ყელზე ჩამოვიხრჩოთა. აღარ მაძინებ და მზერა ალმაცერი, ხალიანი ტუჩი, მკლავიანა ცერი, მზის და ცხელი ქვიშის ვნებით ატკეცილი, ტალღებს მოაპობდა ტანი კალმახური. თვალებს ჩავკიდებდი წყალში ანკესივით და შინ ბრუნდებოდი როგორც გალახული. თითქოს შენ სხეულში მზეა მომწყვდეული, ან და კანში სკდება მწიფე ბროწეული. სხვა ღელავდა, ალღებს შლიდა მწვანე, გახველ ნაპირზე და ღელვაც გაიტანე. განა ბევრი მინდა, ხოი დავიქანც ბევრი თეთრი ღამე ზღვასთან გადავფურცლე. მოვიდოდი მხოლოდ და შენს აცრილ მკლავზე თითებს დავაწყობდი როგორც სალამურზე.
წელში გადამტეხა ილიას სიკვდილმა და ერეკლეს დამარცხებამ. თმები დამითოვა ხანცთის ზარგუმბათის მიწაზე დანარცხებამ. გზები ამირია კვამლმა ნახანძრალმა თბილისის ქუჩებიდან სიტყვა ამომგლიჯეს დროის ჯალათებმა დამსკდარი ტუჩებიდან. Дроши гадам карга дачрили меомребис хижинам чахшобилма. Твали дами брмава соплис удабном да вазма дамхобилма. Сасо гамишеша жангит шемочмулма, хмалма, алесилма, мухли момекуета, кацма шестицина чинкас алерсита. Исе вимедовно, брзолис жини чакла жамма ваглахебис, цотне самшоблоа, тукуэгана уцхотомел галахакебис, сайт ниухавар чемс моцхенил гзас, сад в повеб шуэбас миусапари. Раз момцемс исец ме сакартвело дан, раз мисцемс мас чеми кнари арвици маграм, унизно дгеебс витвли да витвли хмацвилур жинит, ховел дгес гулист кевилит вхдеби да ветховеби мцаре квитинит, мартод марто вар, висац оцнеба едемис циур хатебат стулида, висац сигрмитве ме тако Ансуцемди, ყველა მომცილდა, ყველა წავიდა, საით მიუყვარ ჩემს მოწყენილ გზას, არ ვიცი, მაგრამ უმიზნობაში ფიქრს ვერ ვიკავებ, ცრემლად მონაკუხს, ვწუხარ, ვეძახი სიცოცხლის მიზანს, მაგრამ არავინ იძლევა Пасухс, сабрало сакартвело, гамвлелс да гамомвлелс, мухлебзе эхвеода. Мишвелит, батоно, момхедет удет мамос, стходахан сапрангец хан, русец хан, лексеби ицио, китхе сакартвелос, патара сакартвелос, патара ствал цремлианс, вицио, цремли моицминда сакартвелом. Патара сакартвелос пале роялши, шота руставелис лекси, аткмевинес, хочах. Харзехели дахкра сапрангетма, ам бавшс диди момавали аксо. Болос исев русетма ишула, маграм мамо били кацри ахмочта. Гаепаребода холме мамо билса да деди саплаузе пирода. Сакартвело, о сакартвело дамилоце мамав да зеца, сисхлизган дацлилс чем самшоблос, отхив кутхи так уртхепс мзеца, лихис кедидан грублебам дис асветили годе псаната, имисма кнесам ту джигирагис париц залам рам ганата. Картвелис гули, миси сули дамилоце сабао дгмерто, егебис цамла дабхазети, самачабло шемогвьерто, машин балхобис гацкотили кинопири, ганме ордеба торем, царсули лурчт алгебзе чамуцоли гамес, шордеба цадхевантели, момавалиц дамилоце, Христе. Упало, тхэс, мицас, ханас, мадли ацхэц, халдац вимас, рихэс, убралос, требма херетис, отхтас, халтас, таос, гули чаврит дасерес, цистахс михцеул, шхарас цхратавс, тетнулц, джангас, чвари дасцере, халатит дахлис, Чемс тетр мамус эпинеба имедат мзеца, чирисган картлис гадарченас, чирис суплепск впирдеба зеца.
ლიხის ქედიდან ღრუბლებამ დის ასვეთილი გოდებს სანათა იმისმა ყვნესამ თუ ჭგირაკის ფარის ძალამ რამ განათა ბირნამის ტყე ქალდიას ჩრდილი ლორდი პიერო მოღუნულ კუზით ლედი მაკბეტი პერანგ ჩახსნილი გადამთვალ სტუმრებს მუხლებზე უზის მოჰყავთ არტური ამოტყობ ჭიკებს მოწვეტილ ფეხით ჭიანურს უკრავს თავის მკვლელები ავსებენ ჭიკებს და ლოცავენ ამაყ მოურავს ყვითელმალა ელს მოსდევს პაოლო ფარშევანგების შემოკრა ალყა და ოფელია თვალი მუავო ვალერიანმა ჰამლეტს გაართადგება ტაძარი საღჩუმელაზე ჰერიული და ეფემერი არის ვენტობი მაგრამ ყველაზე ვრუმაწვალებს სიგნაზით მერი და კოლომბინას ჭკის ყველაზე შეატრიალებს კვარს ნოემბერი ზემხრებით მიაქვს მფშვინავ ხარს ჭიუხთ შეფარდა კლდიანს შენი მკვლელისთვის ინახავს შენს მკერდში გავლილს ტყვიას ისე ვისავარა რაც ვიყავ მივყებ მივითრევ ზამთარს მიყვარდა ისე ვის მიყვარს სისხლმოწყურებულ აფთარს ანუ როგორ გავიწურთნები დრო ჩემს გაწურთნას ითხოვს ზოგჯერ ბინდივით მწუხრდები სისხლს რომ აკლდება სიტბო არ ვიცი შვილო რას მირჩევ მეც გავხდი თავის წვერა ბუბუნით დავალ არ ვიმჩნევ ჩამით ნისლებზე წევარ ვარამსავ ძოვდა ვიცოხნი ფიქრს რკინასავით ვალღობ ცოტა ხანს კიდევ ვიცოცხლებ ცოტა ხანს კიდევ ბალღო მერე ცის დახრილ ნაპირებს ამოუყვები ნელა იმ კაცის დედავატირე რომ დაიტანოს ცრემლმა მზე მხრებით მიაქვს მფშვინავ ხარს ჭიუხთ შეფარდა კლდიანს შენი მკვლელისთვის ინახავს შენს მკერდში გავლილს ალას ჩაღმა ჩავუყები ბამბუკით და ანკესით ბიჭი ვიყავ მზეპერან გამოხეთქილი ანგეში და ის სადაც შრიალი და ბინდიცის წნორებმა დავინახე ქერა ქალი დალალებს ისწორებ და წელს ზევით კი ვარდისფერი ბუსუსების ფორები წელს ქვევით კი დავინახეცვა მხოლოდ მორევი ბანაობდა დაუკეთეს ქვეყნა და რამეს ნახავდი წყალს მიქონდა ტანის ლანდი როგორც ნისლის ხაღადი თურებოდა და ნებიურობდა ჩქერთა ჩქარი ჯირითით ბროლის მკერდზე დადებული ორად ორი ქვირითი დამინახა შეიცხადა მერე მორევს დანებდა და მორევი ბორეალით აყურყმალავებდა გოგო თირთქვი გოგო თართქვი გოგო საიადონო თვალებსა და ხელებს შუა მეხრჩობოდა ბატონო ჩქერალებში ჩამავალი მზის შუქივით მიმქრალმა კლავთა თეთრი შხაპაშხუპით ახლოს არ მიმიკარა და იქ სადაც ლოდი იწვა წყალი იდგა მომღრიე ჩავყვინთე და წელზე ხელი ბადესავით მოუხვიე იკიულა და იყიჟინა ჰოი ქალის ბავშვობა ოღონდ ხელი არ მეხლოდა ყაბულს იყო დახრჩობა გული თუმცა გული არის გული მაინც მკერდში ახლა მხოლოდ ერთი მსურდა გოგო გადამერჩინა და ის გოგო გაწუწული კაპარჩხანა ქოთქოთა ნაპირისკენ გულწასული კალმახივით მომქონდა გოგო თირთქვი გოგო თართქვი გოგო საიადონო კინაღამარ დამეხუ პახელებს შუა ბატონო
ლეილას თვალები ელავენ ბნელიდან. დედოფალს ახლავენ მხევალ მწველებად. ყვავილიც მწველია ლეილას ხელიდან. დალალნი დაშლილან მღელვარე გველებად. ასული მწველია ძველი სურნელებით. დედოფლის ალერსი გრძელია, ძნელია. ლეილა ლოცულობს დაღლილი ხელებით. ქალები გალობით. Ალიოსელია. მე ძლიერ მიყვარს ის ფერთოულის ქალწულები ვითხიდიდან ფენა. წუხარე გძნობა ცივი სისოვლის და სიყვარულის ასე მოთმენა. ძვირფასო სული მევსება თოვლით. დღეები რბიან და მე ვბერდები. ჩემ სამშობლოში მე მოვლენ მხოლოდ უდაბნო ლურჯად ნახავერდები. ო, ასეთია ჩემი ცხოვრება. იანვარს მოძმედ არ ვეძნელები, მაგრამ მე მუდამ მემახსოვრება შენი თოვლივით მკრთალი ხელები. ძვირფასო ხედავ, ხედავ შენს ხელებს, უღონოდ დაღლილს თოვლთა დაფნაში. იელვებს ქრება და კვლავ იელვებს შენი მანდილი ამ უდაბნოში. ამიტომ მიყვარს ისფერ თოვლის ჩვენი მდინარის ხიდიდან ფენა. წუხარე გრძნობა ქროლვის, მიმოულის და ზამბახების წყებად დაწვენა. თოვს ასეთი დღის ხარებამ ლურჯი და დაღალული სიზმრი დამთოვა. როგორმე ზამთარს თუ გადაურჩი, როგორმე ქარმა თუ მიმატო არის გზა, არის ნელი თამაში და შენ მითიხარ მარტო, სულ მარტო. მე თოვლი მიყვარს, როგორც შენს ხმაში ერთდროს ფარული დარდი მიყვარდა. მიყვარდა მაშინ, ნათრობდა მაშინ შვიდი დღეების თეთრი ბროლება, მინდვლის ფოთლები შენს გაშლილ თმაში და თმების გარეთ გამოქროლება. მომწყურდი ახლა, ისე მომწყურდი, ვით უბინაოს ყოფნა ბინაში, თეთრი ტყეების მომყვება გუნდი და კვლავ მარტო ვარ მე ჩემს წინაში. თოვს ამნაირი დღის ხარებამ ლურჯი და დაღალული ფიქრი დამთო. როგორმე ზამთარს თუ გადაურჩი, როგორმე ქარმა თუ მიმატო გარიქრის, გარიქრის, გარიქრის. ფოთლები მიქრიან გარდაქა, ხეთა რიგს, ხეთა ჯარს, რტალათხრი სადახა, სადახა, სადახა. ისევ წვიმს, ისევ თოვს, ისევ თოვს. ვერ ყოვებ ვერასდროს, ვერასდროს. შენი მე ხატება დამდევს თან ყოველთვის, ყოველ დროს, ყოველგან. შორიცა ნისლიან ფიქრებს ცრის, გარიქრის, გარიქრის, გარიქრის. საოცარია ცის სინარცისე, დღეს ლამაზია, მაგრამ არც ისე. თვარემ არ იცის მისი მისია, მაისის მზე რომ დედამისია. ეს ვარსკვლავები დო, რე, მი, სია და ეს ნოტები ნეტა ვისია. ცის ის არ არის ადამისია. უცნაურია ცის სინარცისე, მაგრამ არც ისე. გაწყენინე, დაივიწყე, როგორც ცუდი სიზმარი. მზეს ხანდახან ნისლი ფარავს, მაგრამ ისიც მზის არის. ცასავსეა ღამეებით და ვერცხლის ფერდანებით, ორამდეჯერ დაუსერავთ ელვით სარკმლის თვალები. შენ კი გძინავს, ნაზად დაღლილს და სიზმარიც ნელდება. მე მიყვარ ხარ ისე ძლიერ, ზოგჯერ თქმაც მიძნელდება. გაწყენინე, დაივიწყე, როგორც ცუდი სიზმარი. ცას ხანდახან ღამე ფარავს,
მაგრამ ისიც ცის არის. სადეჩქარება ნეტავ მსოფლიოს საიდან საით, ან საათები რატომ წერენ შავთეთრ ქრონიკას? როცა ვუყურებ საუკუნის დასაწყისის ძველის ძველ კადრებს, ასე მგონია, მართლა ასეა, უცნაურად დადიოდა ქუჩაში ხალხი. ჩვენ ალბათ უფრო ჩქარა დავდივართ, დრო შეაჩერეთ, სიყვარულისთვის მე უფრო ნელა მინდა ვიარო. სადგეჩქარებად საიდან საიდან.